ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ახალ იდეაზე და როგორც ხედავთ აქ მოაქვს გრაფიკი მოცემული რაღაც ძაბვის და ამ შემთხვევაში შემოვითანთ ისეთ ფუნქციებს სინუსებს ან კოსინუსებს რომლებიც არ არიან უბრალოდ კუთხეზე დამოკიდებული არამედ არიან დამოკიდებული დროზე ანუ არგუმენტად იღებენ არა უბრალოდ რაღაც კუთხეს არამედ იღებენ დროს რომელიც მუდამ იზრდება და ასევე არგუმენტში ვხედავთ მეორე ცვლაც, რომელიც არის პატარა ომეგა, ბერძნული ასო ომეგა. და ამ შემთხვევაში ვიცით, რომ რადგან კოსინუსის არგუმენტი არ შეიძლება იყოს რაიმე ფიზიკური ერთეულის მქონე, ამ შემთხვევაში ომეგა უნდა გააბატილოს ეს დროის ერთეული, რომელიც ტეს მოყვება და შესაბამისად მისი ერთეულები უნდა იყოს ერთი შეფარდებული დროსთან. და ამ შემთხვევაში, რადგან ერთეულები აღარ ექნება ომეგას და ტეს ნამრავლს, შემდეგ შეგვიძლია აი ამ რიცხვის ამ არგუმენტის კოსინუსის გაგება. და ასეთ ფუნქციებს ვეძახით სინუსოიდურ ტალღებს, ამ შემთხვევაში ეს არის კოსინუსის ტალღა, რომელიც დროსთან ერთად ირხევა, ანუ იწყებს, როდესაც დრო არის ნულის ტოლი, აი ამ შემთხვევაში 1-დან, შემდეგ იწყებს კლებას და რაღაც პერიოდის შემდეგ იწყებს მატებას და იმეორებს აი ამ ქცევას უსასრულოდ, რადგან T შეიძლება უსასრულობამდე გაგრძელდეს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნდა დავკვირდეთ იმას, რომ ეს X ღერძი არ არის კუთხეები, არამედ არის დროის ერთეულები, ამ შემთხვევაში არიან წამები. და ასევე შეგვიძლია დავაკვირდეთ იმას, რომ მაგალითად π წამის გასვლის შემდეგ, რომელიც აი დაახლოებით აი ამ ადგილას არის, კოსინუსი იღებს მინიმალურ მნიშვნელობას, -1 და ერთ ციკლს ანხორციელებს მას მერე, რაც გავა 2π წამი, ანუ აი ამ ადგილას, როდესაც დრო არის 2π სტოლი, ანუ 6-ზე ცოტათი მეტი. რა თქმა უნდა, ამ ომეგას ერთ შეფარდებული დროსთან ერთეულები გააჩნია და ამას დაუძახებთ სიხშირეს. და ნახავთ თუ როგორ აღწერს ეს სიხშირე იმას თუ რანაირად რამდენჯერ ირხევა ჩვენი ტალღა რაღაც გარკვეული დროითი ინტერვალის განმავლობაში. და მეორე იდეა, რომელსაც დავაკავშირებთ ამ ყველაფერთან, იქნება პერიოდის იდეა, რომელიც რამდენიმეჯერ უკვე ვახსენე ამ ვიდეოში და პერიოდი არის ის დროითი ინტერვალი, როდესაც ჩვენი ტალღა, ამ შემთხვევაში კოსინუსის ტალღა, ასრულებს ერთ სრულ როტაციას, ანუ იწყებს რაღაც მნიშვნელობიდან და უბრუნდება ისევ იგივე მნიშვნელობას, ანუ ეს ერთი მთლიანი პერიოდია. და როგორც ყოველთვის, პერიოდი აღინიშნება ხოლმე დიდი ტეთი. ანუ ამ შემთხვევაში ეს ტე, ის დრო, რაც ჭირდება, რომ ერთხელ სრულად გაირხეს, გამოირხეს და დაუბრუნდეს საწყის მნიშვნელობას ჩვენი ტალღა, არის 2π სტოლი. ანუ ამ შემთხვევაში აი ეს ინტერვალი გრძელდება 2π წამი. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პერიოდს აქვს ერთეულები, რადგან x ღერძზე გვაქვს დატანილი წამები. და ასეთი ტალღებით შეგვიძლია აღწეროთ ძალიან ბევრი ფენომენი, რომელიც არის განმეორებადი ხასიათის. ანუ რაღაც ციკლურობა გააჩნია, მაგალითად მუსიკალური ნოტები, რომლებიც ირხევიან რაღაც სიხშირით, რაღაც პერიოდში ერთხელ და მათი რხევის პერიოდი განსაზღვრავს იმას, თუ რა ნოტი გვესმის. და ასევე ბევრი ფიზიკური მოვლენა და არამარტო ფიზიკური მოვლენა, რომელიც რაღაც ხანგრძლივობით მეორდება. ანუ მაგალითად შეიძლება იყოს ტემპერატურა ოთახში, რომელიც იმატებს, როდესაც დღე არის, ციკლებს, როდესაც ღამეა და შესაბამისად პერიოდი, ეს პერიოდი დიდი ტე იქნება, მაგ შემთხვევაში 24 საათის ტოლი. მოდი ახლა შევხედოთ სხვა მაგალითს, სხვა კოსინუს ტალღას და გავიგოთ რა არის აი ამ ტალღის ერთი პერიოდი, ანუ ჩვენ გვაინტერესებს რა არის ტე, რამდენი წამი გრძელდება ტე. და აქაც შეგვიძლია შევხედოთ, რომ აი საწყისიდან ერთი სრული ციკლი აი ამ ტალღამ შეასრულა აი ამ დროის განმავლობაში და ამ შემთხვევაში აი აქ ეცემა x ღერძზე, რომლის მნიშვნელობაც არის 0.02 წამი. ანუ ეს იქნება აი ამ ტალღის პერიოდი. და აქ გვაქვს 0, აქ გვაქვს დრო t, შესაბამისად აქ გვექნება 2t, აქ გვექნება 3t და ასე შემდეგ. ყოველ 1t დროითი ინტერვალის შემდეგ
ეს ფუნქცია კოსინუსი უბრუნდება საწყის მნიშვნელობას, რომელიც იყო დადებითი 1 ამ შემთხვევაში. და რა თქმა უნდა, ამ ფუნქციის შემთხვევაში შეგვიძლია ავიღოთ ნებისმიერი წერტილი, აი მაგალითად ავიღოთ აი ეს წერტილი და შემდეგ მივიღოთ აი ამ ტალღას ერთი სრული პერიოდი გაიარა და ვიცით რომ აი ეს ხანგრძლივობა, რაც დაჭირდა ამას, არის ზუსტად იგივე პერიოდის ტოლი, რაც იყო აი საწყისიდან საწყის შემთხვევაში ერთი პერიოდის გავლას, რაც დაჭირდა, იგივე ინტერვალი, ანუ ისე 0.02 წამი. და მეორენაირად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს დრო, ერთი პერიოდი არის დრო, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ერთი სრული ციკლი შესრულდეს. ანუ შეგვიძლია ჩავწეროთ ერთი ციკლი სრულდება ტე წამში. და ამ შემთხვევაში თუ გამოვიყენებთ ჩვენ ცოდნას, რაც უკვე გავიგეთ, რომ ეს ტე არის 0.002 წამის ტოლი, და ახლა შევეცდებით, რომ აი ეს ნიშნულიდან ავიტანოთ ზევით ეს 0.02, ანუ ამოვაბრუნოთ, მოგვცემს საბოლოოდ 50 ციკლს წამში. და რეალურად ეხა რაც გავაკეთეთ, ეს პასუხობს იმ შეკითხვას, თუ რამდენჯერ ირხევა ეს ტალღა ზევით და ქვევით ერთი წამის განმავლობაში. და აქ გავიგეთ, რომ 50 ციკლს ასრულებს ეს ტალღა, ანუ აი ამ დასაწყისიდან 50 ასეთი პერიოდი ჩაეტევა ერთ წამში, რაც ნუ მარტივი დასანახი იყო თავიდანვე, მაგრამ ამ შემთხვევაში ციკლის იდეაც შემოვიტანეთ. და ეს იდეა რამდენიმე ციკლის, უბრალოდ ციკლების წამში რეალურად აღწერს იმას, თუ რამდენად ხშირად მეორდება ეს ფუნქცია, ანუ აღწერს გამეორების სიხშირეს. და გერმანელი მეცნიერის სახელს ატარებს აი ეს ერთეული ციკლი წამში, ჰერცს. ინგლისურად იწერება შემდეგნაირად. და აისახება ხოლმე 200-ი, ანუ შემოკლებით ერთეული ეწერება დიდი H-ი და პატარა Z-ით აღიწერება ხოლმე. ანუ ახლა გვაქვს ორი სხვადასხვა გზა, რითიც შეგვიძლია სიხშირის გაზომვა. პირველი არის დაუძახებთ F-ს, რომელიც არის ჰერცებში. იგივე შემოკლებით, რომ დაუწეროთ H-Z-ით. და ეს ზომავს იმას, თუ რამდენ ციკლს ასრულებს რაიმე ტალღა ერთი წამის განმავლობაში. და მეორე გზა გვქონდა, როდესაც ზომავდით კუთხეებს, კუთხეებიდან გამომდინარეობდა, ანუ წრის გარშემო ტრიალით, რომელიც იყო 2π რადიანი წამში. რაც იგივე იდეა, რადგან 2π რადიანის შესრულება ნიშნავს ერთ სრულ როტაციას წრის გარშემო, ანუ აი ეს კუთხე არის 2π ტოლი. და გვქონდა ასევე ომეგა, რომელიც იყო წრიული სიხშირე. და ეს წრიული სიხშირე იზომება რადიანებში, რადიან წამებში, უფრო სწორად. და ახლა შეგვიძლია დავუსვათ ერთი შეკითხვა, რადგან ეს ორი გაზომვის მეთოდი გვაქვს, ერთი არის F-ი, რომელიც ჰერცებშია და მეორე არის ომეგა, რომელიც რადიან წამებშია, როგორ უკავშირდება ერთი მეორეს? ანუ თუ გვაქვს მოცემული რაღაც F-ი, როგორ შეგვიძლია რომ ვიპოვოთ შესაბამისი ომეგა, ანუ აი ამ F-ის შესაბამისი ომეგა. და ამ შემთხვევაში მოვიფიქრებთ იმ გადაყვანის ფაქტორს, რომელსაც გამოვიყენებთ ხოლმე, რომ F-დან სიხშირე გადავიყვანოთ ომეგაში. პირველ რიგში ჩავწეროთ F-ი, რომლის ერთეულებიც იყო ციკლი წამში. და გადაყვანის ფაქტორის მოსაფიქრებლად ნიშნულში შეგვიძლია ჩავწეროთ ერთი ციკლი წამში. და საბოლოოდ რაშიც გვინდა რომ გადავიყვანოთ, შეგვიძლია ზევით დავწეროთ და აი აქ გვაქვს მოცემული ეს ურთიერთობა, რაც არის რადიან წამებსა და ციკლებს შორის, ანუ 2π რადიან წამი გვექნება ზევით. და რა თქმა უნდა, ეს ციკლი წამებში, რომელიც F-ის ერთეული იყო, გააბათილებს ამას და საბოლოოდ გვექნება ესეთი ურთიერთობა. მივიღებთ 2π F-ი რადიან წამში. და რა თქმა უნდა, ხედავთ რომ აი ამ რადიანი წამი არის იგივე რაც იყო წრიული სიხშირე, ანუ იგივე ერთეულები აქვს და შესაბამისად ეს იქნება ომეგას ტოლი. ანუ გვაქვს ასეთი იდენტობა, რომელიც ამ ორ სიხშირეს დააკავშირებს ერთმანეთთან, სადაც
ომეგა უდრის 2π გამრავლებული f-ზე, სადაც ომეგა არის წვიული სიხშირე, რომელიც იზომება რადიანწამებში და f-ი არის უბრალო სიხშირე, რომელიც იზომება ჰერცებში, ანუ ციკლწამებში. და ამ ორ სიხშირის საზომს გამოვიყენებთ ხოლმე მონაცვლეობით, ანუ ხან ერთი იქნება გამოყენებაში, ხან მეორე და შეგვიძლია ახლა ორივენაირად ჩავწეროთ ნებისმიერი ტალღა, რომელსაც კოსინუსის ფორმა აქვს. შეგვიძლია დავწეროთ vt უდრის კოსინუს ომეგა t-ს. ეს არის სადაც გვაქვს ომეგა, ანუ წვიული სიხშირე არის მოცემული ჩვენს არგუმენტად, t-ზე გამრავლებული და მეორე ეკვივალენტური ამისი იქნება კოსინუსი 2π f გამრავლებული t-ზე. და აბსოლუტურად იდენტურია ეს ორი გამოსახულება. და ჩვენს წინა მაგალითს რო დაუბრუნდეთ, სადაც ჰქონდა მოცემული ტალღა, რომლის პერიოდიც იყო 0.02 წამი და შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ მისი სიხშირე იყო 50 ციკლი წამში, ანუ 50 ჰერცი. შეგვიძლია ჩავწეროთ შემდეგი ტალღოვანი ფორმით, გვექნება კოსინუსი გამრავლებული, უბრალოდ კოსინუსი 2π გამრავლებული მის სიხშირეზე, ანუ 50 ჰერცზე გამრავლებული t-ზე. და რა თქმა უნდა, ახლა შეგვიძლია გავამრავლოთ ეს 2π 50-ზე და მივიღებთ კოსინუს 100π t-ს. და ამ შემთხვევაში აი ეს 100π არის თვითონ ომეგა, ანუ წრიული სიხშირეს აღწერს ომეგა და ამ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში აი ეს 50 არის ციკლი წამში, ანუ ეს არის f. და ამით შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი ტრიგონომეტრიის გამეორება და საბოლოოდ მივიღეთ აი ესეთი ტალღები, სინუსოიდური ტალღები, რომლებიც არიან არა მარტო კუთხეზე დამოკიდებული, არამედ არიან დროზე დამოკიდებული.